აგენტი მაიკლ ბრაისი ვარ. სამიზნე გამოვიყვანე. გზის გაწმენდა მჭირდება. რამდენიმე ზედმეტი აგენტი არ მაწყდა. არა, არა, ჯობია სახანძრო გამოუშვათ. შენი მანქანაა. სამწუხაროდ კი, დაბრძანდით რთული დღე გქონდათ. გრძელდება სასამართლო პროცესი. სოფლიოში ყველაზე სასტიკი დიქტატორის საქმეზე. ყველა მთავარ მოწმეცელობდება. დამიჯერე ნებისმიერ საფრთხეს ავერიდებთ. აჰა, აირიდე. და შეცება. თელთან ხას მაშინ მიიღებ, როცა კინკეიდი მოკვდება. ვიცი სადაც შეიძლება დავიმალოთ. შენთვის საქმე მაქვს. ობიექტი იქ არის. შიქ ხო არა. ოცდაშვიდ ჯერ სადა ამახორმა ჩემი მოკვლა. 27 28 ჯერ. უჩემოდ ერთ საათსაც ვერ გაქაჩავ. ყველს შევეცე. მითხარი თქვენი ქმარი სად არის? ეგ შენ უნდა იცოდე. შენი ძალით აგენტი დდშვც. გერნის მიხედვით ბრაისი და კინგეიდი ვერ გადარჩებიან და ერთმანეთს დახოცავენ. თახვა, იარაღი მომაწოდეთ. დიახ! ჰეი, დამთავრე? კიდე, სამთვაზე ერთი? ჩემი ბრალია. აი, კაცო. ვიცხოვრება პირში მოგცა და უკბინო. თავარია, მანამ მოსრო, სანამ კბილებს დაგამტრევს.